მოგესალმებით. რესურსის თემაა სინათლის ინტერფერენცია. რესურსის მიზანია სინათლის ინტერფერენციის მოვლენის გაცნობა, მექანიკურ და სინათლის ტალღებს შორის პარალელის სწავლება, აქტიური აზროვნების ცოდნის მიგნების უნარების განვითარება. ინტერფერენცია სინათლის ტალღური ბუნების ერთ-ერთი აშკარა გამოვლენებაა. ეს საინტერესო და ლამაზი მოვლენა ორი ან რამდენიმე სინათლის კონის ურთიერთზედების დროს დაიკვირვება. ეს მშვენიერი ნახატები სწორედ ინტერფერენციის შედეგია. ალბათ დამეთანხმებით, რომ ინტერფერენცია ჩვენს ისედაც ნაირფეროვან სამყაროში ძალიან საინტერესო ნახატებს ქმნის. ინტერფერენცია ჰაერის ფენის ორი მხრიდან არეკლილი ტალღების შეკრების შედეგად წარმოიქმნება. ნახაზი მეორე ნახაზი პირველის ზეპხედია. ნიუტონის რგოლების სინათლის მწვანე და წითელ ფერებში. ნიუტონი სინათლის კორპუსკულური თეორიის მიმდევარი იყო, ამიტომ ვერ ახსნა ცდის შედეგად მიღებული რგოლების წარმოქმნის მიზეზი. თომას იუნგის ცდა ასე გამოიყურება. სინათლე წყაროდან, რომლის მაგივრობასაც ვიტრო ეს-ხვრელი ასრულებდა, ეცემოდა ეკრანზე ერთმანეთთან ახლოს განლაგებულ ორ ხვრელს. თითოეულ ხვრელში გასვლის შემდეგ, სინათლის ნაკადი ფართოვდებოდა, ამიტომ თეთრ ეკრანზე ისინი ერთმანეთს ფარავდნენ. გადაფარვის არეში დაიკვირვებოდა ინტერფერენციული სურათი, ნათელი და ბნელი ზოლების მონაცვლეობის სახით. ინტერფერენციული სურათის მისაღებად სინათლის ტალღებს ერთნაირი ტალღის სიგრძე და მუდმივი ფაზათა სხვაობა უნდა ჰქონდეთ. ასეთ ტალღებს კოჰერენტული ტალღები ეწოდება. მათ მისაღებად კი საჭიროა ერთი წყაროდან გამოსხივებული სინათლე ორ ტალღად გაიყოს. სწორედ ეს გააკეთა იუნგმა თავის გენიალურ ცდაში. თუ წყლის ზედაპირზე ორი ტალღა ერთმანეთს ბურცობებით შეხვდა, ტალღები ერთმანეთს აძლიერებს. ხოლო თუ ერთის ბურცობი შეხვდა მეორეს ღრმულს, მაშინ ტალღები ერთმანეთს პოვს. ანალოგიური რამ ხდება სინათლის ტალღაშიც. იმ ადგილას, სადაც ერთმანეთს სინათლის ერთნაირ ფაზაში მერხევი ტალღები მოხვდება, მიიღება ინტერფერენციული მაქსიმუმი. ხოლო იმ ადგილას, სადაც სინათლე საწინააღმდეგო ფაზაში ხვდება ერთმანეთს, მიიღება ინტერფერენციული მინიმუმი. დავუბრუნდეთ რესურსის დასაწყისში დასმულ კითხვას. რატომ ჩნდება ცისარტყელასფერები თხელაფსკზე სინათლის დაცემისას? როდესაც თხელაფსკს სინათლის ტალღა ეცემა, სინათლის ნაწილი აფსკის გარეთა ზედაპირიდან აირეკლება. ნაწილი კი აფსკში გარდატყდება და მისი შიგა ზედაპირიდან აირეკლება. არეკლილი და გარდატეხილი ტალღების ზრდების შედეგად ჩნდება ინტერფერენციული სურათი. თეთრი სინათლის შემადგენელი სხვადასხვა სიხშირის ტალღების მაქსიმუმები აფსკის სხვადასხვა ადგილას დაიმწირება და ამის გამო ჩნდება ნაირფერი შეფერილობა. ეს სიმულაციის ტიპის პროგრამა რეალური მოვლენების იმიტაციას ახდენს. აქ თქვენ შეძლებთ დააკვირდეთ ტალღების ინტერფერენციას. შედით ამ ბმულზე, დამოუკიდებლად გაეცანით პროგრამის შესაძლებლობებს და გამოიკვლეთ ინტერფერენციის მოვლენა ექსპერიმენტულად. წარმატებებს გისურვებთ.